რა ხდება? Ah, ძალიან ლამაზის უფრა გვაქვს და ეხა გამახსენ და რამდენიმე წუთი. Აი რაც გეწყინა, ეგ გამახსენ და ეხა ზუსტად ნინცამ პირველი თებში როდესაც შემოიტანა და აჩიკოს დაუდო. Imitom romis ერთადერთი მამაკაცია სუფრასთან. Მაკომ თქვა რომ ეს სტერეოტიპები ერთხელ და 60-მდე უნდა დაიმსხვრეს. Და ხომ რა ადამიანებს. Არა, თამბეებს კომპლიმენტებს უბრალოდ. Კარგი, კარგი გადასვლა ეხა იმ თემაზე. მაც გადაიყვანა, გადაიყვანა. Ამით დავაფიქსირეს რომ ჩვენთან სექსისტური განცხადებები არ არის. არა, ხუმრობს, ცხადია, ხუმრობს, მაგრამ თეა ძალიანაც არ ხუმრობს და არ უხუმრია, როდესაც იმუშავა იმ თემაზე, რომელსაც ეხლა წარვადგენ ცომაიაზე მაქვს საუბარი. Ჩვენი თეა ცომაია, გესტალტ თერაპევტ ჟურნალისტი, რომელმაც იმუშავა თემაზე კაცის და ქალის პროფესიები, თუ კი არსებობს ესეთი და იყოფა ესეთად პროფესიები, არსებობენ ადამიანები, რომლებიც ქალები, რომლებიც წარმოადგენენ ისეთ პროფესიებს, რომელსაც ადამიანები ზოგადად საზოგადოებაში მოიაზრებენ როგორც მამაკაცის პროფესიას. ერთ-ერთი შეგვიძლია ვთქვათ ესეთი თვითფრინავის მართვა, ანუ პილოტობა, რატომღაც გადაწყვიტა საზოგადოების რაღაც ნაწილმა, რომ მამაკაც ხო, თუნდაც. ისე მაგალითად, ქალი ცუდი მძღოლია. ბაღის აღმზრდელი მამაკაცი, რომელიც ძალიან გადამზიდავი სატრანსპორტო საშუალებები, ტერმინი არ ვიცი ზუსტად როგორ არის, ტვირთი, დიდი ტვირთი რო გადააქვს. ტვირთის გადამზიდავი. შეიძლება ეგ დაახლოებით. ძალიან ხშირად ესე იგი ფიქრობდნენ რომ მამაკაცია და მე რომ ნახეს არაჩვეულებრივი სიუჟეტი ქალებზე, რომლებიც მართავენ და ძალიან საინტერესოა. რატომაც არა, ყოველს შეგვიძლია. ჩვენ რა სტერეოტიპებს არის არსებობენ ადამიანები, ვისთვისაც სტერეოტიპულად ეს არის ქალის და მამაკაცის ეს ამის პროფესია ქალისა მაგალითად არსებობს. ხო, აი რა. აგერთებში დაუდეს საჩიკოს პირველად. კი, კარგი, შემარგეთ ერთი თეფში მომადინეს არსებობს. არ ჩვენი მეგობრები შურს. მოდი ნახოთ თეამ ჩაწერა რესპონდენტები, რომლებიც ისეთ პროფესიებს ფლობენ, რომლებიც არ ითვლება მათი სქესის პროფესიებად, აი ესე საზოგადოებისთვის და მოდი ნახოთ ხოთ სიუჟეტი და შემდეგ გავაგზავნოთ ისაც ბევრი ვილაპარაკეთ მე მგონი. Авиация არის სფერო, სადაც არ არსებობს რუტინა. შესაბამისად, ეს მოცემულობა ქმნის ისეთ გარემოს, სადაც ყველაფერი განსაკუთრებულია. ჩემი პიროვნებიდან გამომდინარე, მუდმივად გაურბივარ რუტინას. ფრინავის პროფესია აღმოჩნდა ის საქმიანობა, რომელიც ასახავს ჩემს პიროვნებას. როგორც ეს უარყოფითი დამოკიდებულება არ ყოფილა, იყო გაკვირვება საზოგადოების მხრიდან, რაც ასევე აიხსნება იმ ფაქტორით, რომ როდესაც მიაბირჩა ეს პროფესია, საქართველოს სამოქალაქო ავიაციას ქალი ფრინავი არ ყავდა. Რა თქმა უნდა, გარკვეული წინააღმდეგობების გადალახვა მომიწია გზად, თუმცა, როდესაც რაღაც მიზანს ვისახავ, საკუთარი თავის მჯერა. Და ამ დროს არ ვითვალისწინებ არაჯანსაღ კრიტიკას, რომელიც მეტწილად სტერეოტიპულ აზრებს მოიცავდა. Мама იყო მფრინავი. Და ჩემი პირველი ფრენაც მასთან არის დაკავშირებული, როდესაც მე ფრინავების კაბინაში გავატარებ ფრენის დიდი ნაწილი, რის შედეგადაც ძალიან მომიხიბლი ამ პროფესიით და მაშინ გამიჩნდა პირველად ბავშვური ამბიცია, გავხდარიყავი ფრინავი. პატივი ვცეთ ჩვენს არჩევანს და გავაკეთოთ მაქსიმუმი საკუთარი მიზნის მისაღწევად. Arasodes ar mipikria mag motsemulobaze biçi bagis aghmzrdelze da rotsa shemomtavazes rom khovar imushavebdi bagshi bavshebtan im adamianeba vin shemomtavazes matma profesionalizma damartsmuna rom ak nambilats is adgili iqo sadats unda mosuliqave da ukve meotkhe tselia vamaqop chemi gadatsqetina sadats vafiksirep imas ro mushavo bagshi bavshebtan ai suro არ იყოს ადამიანი სასიამოვნოდ განწყობილი ჩემი პროფესიას რო იგებენ ხოლმე აუ ყველა ისე წინაღობა არაფერი გარდა იმ პროფესიული კომპეტენციისა რაც თავიდან არ მქონდა და მერე შევიძინე და კიდე ვაგრძელებ ამის შეძენას ყველანაირი მიზეზი რა რატომაც მოვედი და ვარ და ამ სფეროში ვიქნები ბოლომდე არის ჩემი შვილის დედა რომელიც არის ამ პროგრამის მძღვანელი და მისგან მაგ ნასწავლი ეს ყველაფერი. რას ურჩევდი ადამიანებს, ვინც ეხლა ხდება? შეიძლება შემოგწვე. ფრესკულისან ბაღის პედაგოგი. რას ურჩევდი და ითამაშონ უბრალოდ. გულწრფელად ითამაშონ. თამაშია მთელი აკაურობის გასაღები. ა
autobusis calimzgolis profesiei sarcheva ganapiroba pirlul rikshi iman rom ძალიან მიყვარს საჭე, ძალიან მიყვარდა ბავშვობიდან. 27 წლის ვიყავი, რომ გავიკე, რომ გამოცხადა სატრანსპორტო კომპანიაში ქალი ავტობუსის მძღოლის ვაკანსია. მის შემდეგ გამოვიჩინე ინტერესი და დღესდღეობით მეოთხე წელია უკვე მართავ საჭეს. წინააღმდეგობა და უარყოფითი ემოციები ნამდვილად არ ყოფილა. Იყო დაკვირვებები. Იყო ის მოლოდინი, რომ ხوارაფერი შეეშლებათ, მაინც ქალია და ასე შემდეგ. Ოჯახი პირიქით ხელს მიჭობდა და შენი ოცნების დასასრულებლად ყველაფერი უნდა გააკეთო, მეუბნებოდნენ და ნამდვილად ყველაფერი გავაკეთე. Ჩემი ყველაზე დიდი მხარდაჭერი იყო მეუღლე. Თუ შენ გრძნობ, რომ ეს შენია და შენ ამაში შენ საკუთარ თავს იპოვი და შენი პროფესია თუ მოგანიჭებს ყოველდღიურად და ყოველწამიერ ბედნიერებას აუცილებლად უნდა გადადგე ის ნაბიჯი, სადაც ბედნიერებას იგრძნობ და მე ჩემი პროფესია სიამოვნებას მანიჭებს. Შევსაბამო, პროფესია არ არსებობს. პროფესიის არჩევისას, ნებისმიერი პროფესიის არჩევისას კურატორება ექცევა პიროვნულ თვისებებს. Ამ პიროვნულ თვისებებში არის რაც ქალებს უკეთესად გამოზდით და არის რაც მამაკაცებს უკეთესად გამოზდით. ამ შემთხვევაში ქალის და კაცის მიხედვით კი არ იყოფა, იყოფა უნარების მიხედვით. მაგალითად ისევე კვლევების დროს ინტერვიუში შედარებით კარგად გამოზდის ქალებს ვიდრე მამაკაცებს. Ну ხო, არ წავალ სიღრმეებში, რატო? Стереотипის მოშლა და განსხვავება არის შეუძლებელი ის ნაცვლდება ახალი стереოტიპით და ნაცვლდება იმის გამო რომ თუ ახალი რეალობა ადამიანი შეეგუოს იმ რეალობას. Მიზანი стереოტიპების დამსხვრევა ესეთი არ შეიძლება იყოს უბრალოდ. ეგეც თვითონ стереოტიპია, ასე ვთქვა და არ ამაქვს стереოტიპი როგორც არის ადამიანი არ ხო, ეგ არის მისი стереოტიპი. Ადამიანმა თავის უნარების მიხედვით უნდა აირჩიოს პროფესია, ან განავითაროს ის უნარები, რაც პროფესიას ჭირდება. ერთი შესაძლებელია მეორეც, სადაც ადამიანი კომფორტულად გრძნობს, მით უმეტეს ცხოვრების 80%-ს, 75%-ს დროისას უთმობ შენ პროფესიას და შენ საქმიანობას. Და თუ ის საქმიანობა მოგწონს და გიყვარს, ეს ძალიან დიდი ბედნიერება და არ გიწევს მხოლოდ იმიტომ მუშაობა, რომ თქვა რაღაც შემოსავალი თუ ეს დაემთხვა თქვენი საქმიანობით, თქვენ შოულობ თქვა შემოსავალს, ამას დიდი ბედნიერება რა უნდა იყოს.